საათზე მეტი გავიდა ბათუმში ოპოზიციონერ პოლიტიკოსზე თავდასხმიდან შინაგან საქმეთა სამინისტრო ისევ დუმილს ინარჩუნებს უწყებას განცხადებას კი არ გაუცელებია საჯაროდ მომხდარ დანაშაულზე პოლიცია არაფერს ამბობს დაკავებულია თუ არა პირი რომელიც კანონს პირდაპირ ეთერში არღვევდა ფიზიკურად უსწორდებოდა პოლიტიკოს გიორგი კირთაძეს და ხელს უშლიდა მედიას საქმიანობაში ჩვენი კორესპონდენტი თამარ თედიაშვილი გვერდზეა პირდაპირ ეთერში ბათუმიდან სწორედ თამარი იყო ის ჟურნალისტი რომელიც გიორგი კირთაძესთან ერთად იმყოფებოდა პირდაპირ ეთერის დროს თამარ რა ვითარება ახლა შენ თავად თუ დაკითხეს დია ხელისო ვახო ჯერჯერობით ჩემი გამოკითხვა არ მომხდარა არც არავის დაურეკავს და დაუბარები ვარ გამოკითხვაზე და არც ადგილზე მოსულ პოლიციელებს დაუსვამთ ჩემთვის შეკითხვები როგორც აღნიშნეთ 5 საათზე მეტი გავიდა მას შემდეგ რაც თავდასხმა მოხდა და მიუხედავად იმისა რომ ფორმულას პირდაპირ ეთერში მკვეთრად ჩანდა თავდამსხმელის სახე როგორც ჩვენთვის ცნობილია სამართალდამცველებმა ჯერჯერობით მაინც ვერ მოახერხეს თავდამსხმელის იდენტიფიკაცია ასევე ჩვენთვის უცნობია დაიწყო თუ არა გამოძიება და თუ დაიწყო რა მუხლებით დაიწყო როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი გამოკითხვაზე დღის განმავლობაში იმყოფებოდა ინციდენტში მონაწილე ორი პირი ეს ორი პირი ალტინფოს წარმომადგენლები არიან სწორედ ალტინფოს ოფისიდან გამოესარჩნენ ჩვენზე თავდამსხმელს ამ წუთებში ასევე ბათუმის მთავარ სამმართველოში გამოკითხვაზე იმყოფება გიორგი კირთაძე მისი გამოკითხვა დაახლოებით 2 საათია მიმდინარეობს და ჯერჯერობით არ დასრულებულა და შემთხვევა თავდასხმა დღისით ბათუმის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე მოხდა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვიყავით როდესაც მოგვიახლოვდა ახალგაზრდა მამაკაცი მან გიორგი კირთაძეს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და შემდეგ უკვე სიტყვიერი შეურაცხყოფა მოგვაყენა ჩვენც ჟურნალისტებს